წელს უკვე მეორედ საქართველოში ღვინის ფესტივალი ჩატარდა. ქვეყანაში ღვინის დღეების აღნიშვნა კახეთიდან დაიწყო. ერეკლე მეორის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე მოეწყო პავილიონები, სადაც ადგილობრივი მეწარმეები ვიზიტორებს საკუთარ პროდუქციას აცნობდნენ. ასევე წარმოდგენილი იყო საბავშვო და კულინარიული სივრცეები. Უკვე მესამე ფესტივალია, სადაც გამოდივართ. Გვაქვს სხვადასხვა სახეობის ღვინები, გვაქვს ორი თეთრი, ქისი ხიხვი და სამი წითელი, საფერავი ბუდეშური, მუკუზანი და საფერავი ქვევრი. ყველა ღვინო დღეს წარმოდგენილი გვაქვს ქვევრში დაყენებული ქართული ტრადიციული წესით, გარდა მუკუზნისა, რომელიც დაყენებული არის კლასიკური წესით, ერთი წელი აქვს გატარებული მუხაში. ჩვენი ღვინოები გამოირჩევა როგორც წესი დამახასიათებელი სიმძიმით, რაც გააჩნია ქართულ ღვინოს, თუმცა ხილის ტონები თითქმის აბსოლუტურად ყველაში საკმაოდ მაღლა ადის. Da, im სიმძაფრეს და სიმძლავრეს, რაც ახასიათებს ქართულ ღვინოს, ესე ვთქვათ, ცოტა ქვევით წევს და მოაქვს უფრო ღრმა და საინტერესო გემოები შიგნით. ვაწარმოებ როგორც ცხვრის კუდის ყველს, ასევე ძროხის კუდის ყველს თუშეთში. მაისიდან სექტემბრის ბოლომდე ვიყავით, ქონდა წარმოება. ეხლა ორი დღე არა ჩამოვიდა და ვიღებთ მონაწილეობა სამ ფესტივალში. კარგი იქნება, რომ მთელი შემოდგომა ზამთრის მანძილზე კვირაში ერთხელ თუ არა ორ კვირაში თვეში ერთხელ მაინც იყოს ეგეთი ის რომ აიყიდოს გაიცნოს ხალხმა. ჩვენ ვაწარმოებთ ქვევრის ნატურალურ ღვინოებს მინიმალური ჩარევით, ვცდილობთ რომ მივიღოთ ხარისხიანი პროდუქტი. ხდება ჩვენი პროდუქციის პოპულარიზაცია, ასევე მეგობრებთან ურთიერთობა, გაცვლა ურთიერთ გაზიარება გამოცდილების. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ აუდიტორას წარუდგინოს ჩვენი პროდუქტი. Ok, ძალიან საინტერესო დღეებია. აინტერესებთ უფრო ხელნაკეთი ღვინოები, ნატურალური მიმართულება და აინტერესებს ჯიშები და ვცდილობთ რომ ჩვენც რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ მომხმარებელს, რომ რაც შეიძლება ასე ვთქვათ ინფორმირებული აუდიტორია ყავდეს. ქართული ღვინის ისტორიასა და მნიშვნელობაზე მეღვინეებთან ერთად ნიკოლოზ წულუკიძე მისაუბრა. პირველ რიგში ყველაზე სასიხარულო რაც არის საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული ტურისტები, ადრე ხო არ იყო ესე ერთი კუთხიდან მეორე კუთხეში არ დადიოდნენ დასათვალიერებლად, ხო? შიდა ტურიზმი არ იყო იმდენად მნიშვნელოვანი და ეხა ისე მიხარია, რომ ამდენი ადამიანი შემხვდა საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან, ნახულობენ რაოდენად სახეობაა კახურ ღვინოს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია გასახარი საერთაშორისო კონფერენცია. ჩვენ კი ვამბობთ, რომ ვაზის სამშობლო ვართ და წიპწის, მაგრამ ეს იციან რაღაც ვიწრო სამეცნიერო წრეებმა უცხოეთში და ეხა ამის პოპულარიზაცია რო ხდება, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. აი წარმოიდგინეთ, ეხა როცა ომში მიდიოდნენ სველ ნაჭერში, ინახავდნენ ვაზის რქას, რომ თუ ომში დაიღუპებოდა, მის ნეშში ამოსულიყო ვაზი. წარმოიდგინეთ, ამაზე წმინდა და გინდათ სარიტუალო და გინდათ სასულ, ყველა მნიშვნელობით არის რაღაცა განსაკუთრებული ჯიში. ხე ვაზი, რომელზეც სხვა ჯიში არ იმყნობა. ეს თუ რამდენიმე, აი ზეთის ხილია ასეთი და ვაზი, რომელსაც აი ვაშლზე შეგიძლია მსხალი დაამყნო, მაგრამ ვაზზე სხვა ვერანაირ ხილს ვერ დაამყნობ. ამიტომ აი ესეთი დაუმყნელია როგორც ქართველი, ისე ვაზი და მე მინდა რომ ამ დღეს რაღაცა კიდე უფრო მეტად გავიაზროთ ჩვენი ისტორია, რაც რაღაცა ძალიან იდენტური და ძალიან ქართულია. ამ სიტყვის ყველაზე კარგი გაგებით, არა სადღეგრძელოს გაგებით, არამედ ჯანსაღი თანამედროვე აღქმით. მე მინდა მიულოცო ყველას, ვისთვისაც ვაზი და ღვინო არის წმინდათა წმინდა და სწორედ აი ამან მნიშვნელოვნად მოგვიყვანეთ ჩვენ დღევანდლამდე. ფესტივალს 25-მდე ქალაქმა უმასპინძლა. თითოეული დღე დატვირთული იყო კულტურულ შემეცნებითი ღონისძიებებით, მრავალფეროვანი სანახაობითა და გალა კონცერტით, რასაც თან სდევდა ქართული ღვინის არომატი და 8000-წლიანი ისტორია.